წარმდგენია გამომცემლობა ბალიტრაილი. 15-წლიანი ლიტერატურული თავგადასავალი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის, პირიქით თქვენ მადლობა რომ ესე გმასპინძლობთ. ძალიან მოგზაურეთ, ხო, ესე ადგილიდან. კი, მოგზაურობთ, ვიწყებთ დღეს დილიდან მოგზაურობ. და ძალიან საინტერესო ამბავზე ხართ მოსულები ჩვენთან. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, რაც პრო დავახლოვთ ადამიანებს ციგნებთან, ბუნებრივია. იმ სიბნელესაც გავექცევით, რაც გვაწუხებს დღევანდელ დღეს და მადლობას გიხდით კიდევ ამ კუთხით და ამ ჭრილში, თუმცა არანაკლები მნიშვნელოვანია ეს თემა, რისთვისაც მოხვედით და ლიტერატურულ გაჩერებას გამომდინარე პალიტრაილი ყოველწლიურად გეგმავს ხოლმე და წელწადს არ იქნება გამონაკლისი. როცა გეგმავდით პროექტს, შევარჩიეთ არა მარტო დიდი ქალაქები, არამედ შევარჩიეთ პატარა ქალაქები საქართველოს მასშტაბით. 19-დან დავიწყებთ კახეთის რეგიონით, თელავიდან 19-20 ვიქნებ თელავში წარმოდგენილები, შემდეგ გადავდივართ ახმეტაში, ყვარელში და 23-ში უკვე დავასრულებთ კახეთის მხარეს, 25 ივლისს უკვე ვიქნებით ყაზბეგში წარმოდგენილები. აღნიშნულ ლიტერატურულ გაჩერების ფარგლებში დაგეგმილი არის გამოფენა გაყიდვები, ანუ წიგნები იქნება წარმოდგენილი 60%-ამდე ფასდაკლებით. თავისთავად წიგნები იქნება ის სიახლეები, რომელიც ჩვენმა გამომცემლობამ წელს შესთავაზა ქართულ მკითხველს და იქნება სხვა ბესტსელერები, რომელთაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ. რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესოა ეს თქვენი გაჩერებები მხოლოდ დიდ ქალაქებში რომ არ არის და რომ დაამატეთ პატარა ქალაქებს, მაგრამ საინტერესო კონკრეტული წერტილები. აი სად გაჩერდები თუ ნახავთ თქვენს Facebook გვერდზე ან რა გზით გავიგებთ, ხმაური იქნება, ხალხბრალობა იქნება, როგორ მივხვდეთ რომ თქვენამდე მოვიდეთ. ჩვენ ერთი რომ ლოკალურადაც ქალაქებში საკომუნიკაციო ადამიანები ყავს, ვისთანაც ვავრცელებთ ამ ინფორმაციას და ასევე პალიტრაელის Facebook-ის გვერდზე ეტაპობრივად დავდებთ დანარჩენი ქალაქების განრიგს. კი ბატონო, აღმოსავლეთით ვიწყებთ თუ დასავლეთით? კახეთით აღმოსავლეთით. კი ბატონო, თელავით ვიწყებთ. შევძივე, გადავდივართ დასავლეთისკენ და დავასრულებთ უკვე ბახმაროთი. ბახმაროთი დავასრულებთ, დიახ და ეტაპობრივად დაიდება განრიგები. რაც შეეხება საათებს, საათები არის დილის 11 საათიდან 7 საათამდე იქნება გამოფენა გაყიდვა. თვით რომ ქართული ისტორიაში რაღაც ახალი ახალნაბიჯებს ვდგავთ და ისტორიას ვქმნით და ძალიან მიხარია. ამიტომაც რა თქმა უნდა, მხოლოდ წარმატება უნდა იყოს ახლა თქვენი თამდევი და ყველაფერს იკეთესთან ერთად კიდევ უნიშნელოვანესი ფუნქცია აკისრია ამ თქვენს მოგზაურობას. ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრია. ება უნდა გისურვოთ თქვენ. წარმატება თქვენს მშვენიერ პროექტს. მადლობა სტუმრობისთვის.